13 წელი ოცნებისტი ვარ და ხელში ისევ თოხი მიჭირავს. ამ საოცარი აღმავლობისთვის. დიდი მოკითხვა ბატონ ბიძინას. ძალიან კარგი იყო ბატონო ვასო, მიჭირავს და სულ კარგები მაქვს დამოღებული, სულ კარგები ბატონო ვანო. გავაგრძელოთ. სალაროსთან რიგში ვდგავარ, ჩემ თავს ძალა დავატანე, აქციით და პრომოკოდით. ბევრი რაღაც გავატარე. აი ესე ზის და კაი იყო, კაი იყო. გავაგრძელოთ. ამორტიზატორი კარგად დაგიზეთე. ახლა რა ვუხო? უკან გაიკეთე. უხდება. დარქვავს უხდება ესეთი კაი იყო. გავაგრძელოთ. სქესის შეცვლის ხელოვნება რა ტყუილად განვიკითხეთ? ჩართეთ რა ქალბატონო ალოდა და წაგვიკითხეთ. ქალბატონო ალოდა და წაგვიკითხეთ. ქალბატონო ალოდა. მოკლე ლექსები გაქვს და სხარტული. სხარტულები ხო? ეხლა ცოტა ისეთი არის რომ. აბა. ნოყიერი. სიმართლეს გეტყვით, დანუ გეწყინებათ. ინტერის ფანებსაც ვიცი გეტირებათ. კვარა ფინალში ორ გოლს გაიტანს და უსამშრომლოებსაც დედა ეტირება. აი ესე. აი ეგ აი მაშინ უკვე ძალიან კარგად ჩაჯდა ბატონი. 31 წელს ვერ ბატონო ვანო, რომ იმედი გვაქვს. ნახოთ, ნახოთ, ყველაფერი საჩვენოდ იქნება. ეს არის ჩემი ფავორიტი. აბა. და თქვენიც ალბათ. მიხვდებით ბოლოს. სექსუალური გადახრები მაქვს ქალებს, კერებს და წითურთმიანებს. მე მირჩევნია ერთი ხოხობი ალაზანზე რომ შეირთია. აი ესე. აი ესე დააჯდა. კარგად იყო დასებული, კარგი იყო. გავაგრძელე ბატონო ვანო. ბატონო ეს ეს როგორ არის? ცუდი შაურმის გამყიდველს ეძღვნება ეს, ასე ვთქვათ, კარგი. ვიდეო პოეზია. ბატონო ეს შაურმა დღეს რომ დამიკვეთე, მზადა აიღე. უკან გაიკეთე. არ ეყიდება ამას შაურმები აშკარა. კაია, შემდეგი. გაზი ჩამიჭრეს, ცივ ფეთს ვედები, ისე ცივა რომ ვეღარ ვბერდები, შევინარჩუნებ სახეს ტკიცინას. დიდი მოკითხვა ბატონ ბიძინას. ძალიან მიყვარს ეს კაცი, კაი კაცი. ეს არის უშვილო მამაკაცის ლექსია. უშვილო მამაკაცი. უშვილო მამაკაცზე დავწერე ესეთი ლექსი. შვილი არა მყავს და რომ მოვკვდები, გვარს დავასრულებ, დავაწერტილებ. ნათესაობო, რამდენჯერ გთხოვეთ, როცა სექსი მაქვს. ნუ მაწყვეტინებთ. მაგიტოა უშვილო. მაგიტოა უშვილო, ნათესავები აწყვეტინებენ, კაია. ძალიან ცუდ დროს უკაკუნებენ კარებზე ალბათ. კაია. ეს ეს რა ჩემი საყვარელია რა.